აბა ახლიდან დავაკაკუნებ. ეხლავე? გაუმარჯოს. გამარჯობა. სანტექნის ქვე დაურეკე? დიახ, ხო, დაურეკე. არა, მე გიპასუხე და მეთქი რა ვიცი ხო არ დაურეკე თუ. შემობრძანდი. შეიძლება? ხო. აბა. გაუმარჯოს რა. მობრძანდით აი აქეთ. ეხლავე იქნება ყველაფერი რა. ტაქს, ესე იგი. ეს გვაქვს, ესეც არის. დიახ. ეს დაგვჭირდება. ზარი ხო არ შევცვალოთ? არა, ზარი არა. ხო არა, მაქვს რა და რა ვიცი, თუ გინდა რა ვიცი ხო. სხვა ზარია რა. ხო. კიდევ რა დაგვჭირდება? ეს დაგვჭირდება. შემოვხედე ერთი. აჰა. ესეც დაგვჭირდება. უი. აჰა. უი, რა ეგ არის რა. აჰა. დაქვს, აბა რა ხდება? დაქვს. ერთი ჩაქუჩი და ლურსმანი მომაწოდე. ჩაქუჩი და ლურსმანი. ხო, მანდევს რა, მომაწოდე. მე მოგაწოდოთ? ხო. კი ბატონო. აი ეს არის ხო მე მგონი, აი. ხო. მადლობა. აჰა. ვაიმე რას აკეთებ? აჰა. ესეც ასე რა. ობა. აა ეს აუცილებელი იყო? ხო, ხო რა. ხო, აბა რა ხდება, რა პრობლემაა ეხლა? ვაიმე, რაღა რა პრობლემა, ჩემო ბატონო, რაღა რა პრობლემა. ესე იგი გუშინ ისეთი საშინელება მოხდა. საშინელება? მილმა გაასხა და აი მთელი საღამო ესე იგი გიჟით ფანტანით ასხავდა აი ეს წყალი. არა, თავიდან კი გავერთე ეხლა, მაგრამ მერე რომ ის რა ქვია, აღარ გაჩერდა დამუხლებამდე წყალი აივსო, აი კი შემეშინდა და დაგირეკეთ. ესე იგი ფანტანივით, ხო? დიახ. და რისი ბრალი უნდა იყოს ეხლა ვიცომე? მე მგონი მილია გახეთქილი აი მილი? ხო, მოიცა აბა ვნახო. ესე იგი, ეს მილი აქედან მოყვება. აჰა. ა, ეს შკაფის უკან გადის? კი, აი აქ გადის, აი ესე. ხო და სანამ დაიწყებდეთ შეკეთებას, ყავას ხომ არ მიირთმევთ ან ჩაის? არა, ყავა იყოს, მადლობა, არ მინდა რა. არც რამე ენერგეტიკული არ გნებავთ? ენერგეტიკულს? ანუ უნალექოს? არა, გაზიანი რა. ხო, არა, იყოს, არა, მადლობა ხო. ერთი გავხედავ აბა ერთი შევაყი, აბა კი ბატონო, რა ხდება რა, ხო? ნახეთ. ესე იგი, ოხ, რა ხდება? საშინელი მდგომარეობა. აა, ვანა არის რა გაჭედილი, ვანა? ხო. რა ყოფილა გაჭედილი. აი ეს არის რა გაჭედილი, გავამართვი. ეს არის გაჭედილი? აჰა. ვაიმე, ჩემი კაბა. აი ეს გავამართვი, აი. ოხ, რამდენი რამეა გაჭედილი. აი ეს გავამართვი. ვაიმე, ჩემი. აჰა. აჰა, ესეც გავამართვი. ვაიმე, აჰა. ტუსიკი. ეს რა ხდება ეხლა იცი ქალბატონო? ხო. ესე იგი, სანამ შეხვათ ვანაში, ჯერ უნდა გაიხადოთ რა. და მერე უნდა იბანაოთ რა. უიმე! ხო რა. რას ვლაპარაკობ? რა, ეს პრობლემა გექნება სულ ეხლა თუ ეგრე არ მოხდება რა. ვაიმე, კარგით გავითვალისწინებ აუცილებლად. ამას ავიღებ. ო რა, მოკლედ ეგრეა რა და ეხლა ავიღებ ამ გამარჯობა. ყველაფერს. გამარჯობა გენაცალე. კარგად შვილო, შენ როგორ არ? დედაჩემა კარტოფილს ხო არ წვავსო? ვაიმე, არა, კარტოფილს არ ვწვავ. არა, დედაჩემი წვავს რა და იფიქრა თქვენც ხო არ წვავდით. აა, არა. და მომისმენ ზეთი ხო არა გაქვთ რო გვათხოვოთ? არა, ზეთიც არა მაქვს სამწუხაროდ. არა, დედაჩემმა იფიქრა მე არა მაქვს ზეთი. აა და მე ხო არა მაქვს, ეგ იფიქრა? ხო, ეგრე იფიქრა. არა, არა მაქვს გენაცვალე ზეთი. გაქვთ. არა. ე, მოდი ერთი შვილო ჩემთან. გამარჯობა. გაუმარჯოს. როგორ ახარ? შენ ნათიას ბიჭი ხო არა ხარ? კი, ნათიას ბიჭი. ვაშე გენაცვალე რა, რა მხელა კაცი გაზრდილა რა. ჩემი ბიძაშვილის შვილია რა, ხო რა. პატარა მახსოვს რა მხელა კაცია კაცო რა. რა შემი როგორ ახარ შვილო? კარგად, რას ვიზამთ? მე მეათე კლასში ხარ ხო ეხლა? არა, მეექვსეში ვარ. მეექვსეში ხარ ხო არა, ჩემი ბიჭი არის მეათეში რა და მეთქი რომ შენც მეექვსეში ხო მეათეში ხო არ ხარ მეთქი რა. უი. აი კაცი რა პატარა მახსოვს რა კაცია რა. სხვა რა ხდება დაამთავრე ალბათ სკოლა რა? არა, ხო გითხარი რომ მეექვსე კლასში ვარ თქვა და სკოლა რანაირად დავამთავრე. ხო არა, მე დავამთავრე რა და მეთქი რომ მეც შენც ხო არ დაამთავრე მეთქი რა. იცი რა უნდა გკითხოთ? ხო. თქვენ ეხლა გიჟი ხო არ გონიათ თქვენი თავი? ჩემი თავი? არა, რატომ ეუბნები ამას? არა, ო არაფერი რა. ხო, გაი გენაცვალე, ხო. კარგად გენაცვალე, კარგად. ესე იგი ეს არის აჰა, ისა. ეშველება რამე? ეშველება ხო რა, ეშველება რა. ისა. აბა, რა ხდება? ხო, ეგ არის რა. პრინციპში რა. ეხლა რა მაინტერესებს იცი ქალბატონო? მე რო გამომიძახეთ ეხლა ქმარი ხო არა ყავთ რო ქმარს რო გაეკეთებინა ეხლა ეს ამბავი? აა არა, სამწუხაროდ ქმარი არა მყავს არა და მაგიტო გამოგიძახეთ თქვენ. ხო, გასაგებია რა. ისიც არა ყავთ, საყვარელი არა ყავთ უბრალოდ რო საყვარელი რო დაგხმარებოდა. ვაიმე რას ლაპარაკობ? არა? არა, საყვარელიც არა მყავს. ხო არა, რატო გეკითხები, იცი ეხლა ადამიანი რო გამოჩნდეს რა, ვინც ამ ყველაფერს გააკეთებს და დაგეხმარებათ, მზად ხართ თქვენ ერთი წამი თუ აკეთებთ, მილს გააკეთეთ, რა ტვინი გაბურღეთ, ვერ გავიგე. ხო არა რა არის, თავიდან ჯერ ტვინით ვიწყებთ რა და მერე უკვე ნორმალური ხარ თქვენ? ხო. ნუ კაი, პატარა რაღაცას დამრჩა ეხა მოვრჩები უცებ და ეგ არის რა. მიდი აბა დაამთავრე. აჰა. აჰა. ეს არის რა პრინციპში რა, უფროსო, მე ეს მოვრჩი ეხა რა პრინციპში დავასრულე ყველაფერი რა და აი გარანტიას გაძლევთ აი ემილს ერთი 5 წელი წვეთი წყალი არ გაუვა რა უფროსო რა. რას ლაპარაკობ? ძალიან დიდი მადლობა, ისე დამავალებთ გუშინ ისეთი ამბავი იყო რომ თავის გარანტიით არის რა უფროსო. დიდი მადლობა გაიხარეთ. რა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე დედა, ვაიმე გამოაჩ ეს არის 5 წელი წვეთი წყალი არ გამოვა. შეხედე რა ხდება, გააკეთე ეხა დროზე. ვაიმე ვაიმე შეხედე წყალი ასხამს რამე. ო რა მალე გარბის რა დრო რა ესე იგი რა. დროზე, ხო კარგი ხო კარგი მოიცე გადაუჭირო. აჰა. აჰა. აა ეგ არის რა. ფსიო მორჩა რა პრინციპში ეს არაფერია მოწმინდავთ რა უმცროსო და ეგ არის რა. ხო კარგი. მორჩა ეხა ერთი 100 ლარის ამბავი არის ეხა რა უმცროსო და. ეხა ქალბატონი ხართ რაზეა საუბარი 50 ლარში გავაკეთებთ რა მაგ ამბავს რა. ვაიმე რას ლაპარაკობთ რა ამბავია 50 ლარი. ბევრია? იცით რა არის თანხა არა მაქვს ეხლა და აი მაგალითად ფულის ნაცვლად რომ აი სხვა რამით რომ გადაგიხადოთ. სხვა რამე? სხვა რა უნდა იყოს რო ეხლა რო? არა. რა უნდა იყოს და? რა უნდა იყოს და? გვერდით ოთახში 25 დიუმიანი ტელევიზორი მაქვს და წამოდი კომედი შოუს უყუროთ, შენ გენაცვალოს, შენი გიმიცი გავუსვე. წამოდი. შედი შიგნით. ვერ გავიგე რა გავიგებ შენ რა გაიგე და? იქიდან გაგაგებინებ ყველაფერს. აბა წავიდა. შენ გივიხარ? მე ვიცი შენ გენაცვალოს, შენი გიმიცი გავუსვე. აბა მივიდა, აბა წავიდა. აბა უყუროთ რა ვიცი 25.